განწყობები რეალურად მაშინ გამოჩდება, თუ როგორ გამითარდება მოვლენები და რა შედეგები დაიდება. წინასწარ ძალიან რთულია, ჩვენ ვისაუბროთ მინისტრის გულახდილობაზე. ფაქტია, რომ მისი ესეთი პოზიცია პოზიტიურად წაადგა იქვითარებას, მაგრამ რამდენად შინაგანად ასეთი განწყობა ქონდა ან იგივე იმ დანაპირების მიმართ, რამდენად არის ის გულწრფელი, ჩვენ ჯერჯერობით შეუძლებელია ვისაუბროთ. უბრალოდ ერთი რამე არის ხაზგასასმელი, მთელი ეს პროცესები სინამდვილეში, პროტესტიც გამოიწვია მოქალაქეებთან კონკრეტული კომუნიკაციის ფორმა. ის ფორმები, რაც ვიხილეთ ჩვენ პარასკევს ღამით, იყო დიდწილად განაპირობებელი მთელი ამ პროტესტების და შემდეგ კიდევ უფრო გამძაფრდა ეს პროტესტი, როდესაც ფაქტიურად დღენახევრის განმავლობაში ვერც ერთმა ხელისუფლების წარმომადგენელმა ვერ გაბედა ფაქტიურად, რომ ესაუბრა ამ პრობლემაზე და მინიმალური პასუხისგებლობა მაინც აეღო. და ნუ აქ დღევანდელ ეთერშიც გამოჩნდა ესეთი დამოკიდებულება, როდესაც ბატონი ვოლსკი საუბრობდა აქციის ორგანიზატორების თუ აქციის გამოსვლების ტერმინოლოგიაზე, მაშინ როცა გუშინ ჩემი შეფასებით შეიძლება სუბიექტური ვარ, იმიტომ რომ მეც იქვიდე გუშინ, მაგრამ ამ აქციაზე გუშინ სამაგალითო სამოქალაქო შეგნება გამოავლინა იმყოფმა თითოეულმა ადამიანმა, მე არ ვსაუბრობ მხოლოდ ორგანიზატორებზე და მხოლოდ ბექაზე, მაშინ როდესაც ეს ადამიანები ძალიან გულწრფელი ღია გახსნილი ხელებით ხვდებოდნენ მეორე მხარეს მყოფ ადამიანებს და საერთოდ მგონია, რომ იქ საერთო წუხილი იყო, როდესაც მოსახლეობა, ქვეყნის მოქალაქეობა პოლიციის კორდონით ორად იყო გაყოფილი. ეს აქციაზე მყოფ არც ერთ ადამიანს ჩვენ მხრიდან არ სიამოვნებდა ნამდვილად და მე პირადად არ მოგსგანსდა, რომ მხოლოდ აქეთ ამ მხარეს ვინც იდგა, მხოლოდ მათი არის ეს ქვეყანა, მაშინ როცა იქით ამ მხარესაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა იყო და ჩვენ მათ გარეშე ვერანაირ ქვეყნის ნორმალური ქვეყნის ჩვენებლობაზე ვერ ვისაუბრებთ. ეს ადამიანებიც არიან ამ ქვეყნის მოქალაქეები, უბრალოდ მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბექას, რომ ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში არიან ისეთი უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების განცხადებების ხორმე, როგორებიც გადაცემის დასაწყისში ვიხილეთ, რომ სანდრო ბრეგაძე, რომელიც მის პოლიტიკურ იდეოლოგიას რომ თავი დავანებოთ, უბრალოდ უპასუხისმგებლო პოლიტიკოსია, ის დღესაც სიცრუით, ტყუილებით ცდილობს აი ესეთი რაღაც საზოგადოებრივი აზრის მოსახლეობის მობილიზებას. ეს გამოიხატება მისი ტყუილები. სიცრუე იყო ის რომ და სიცრუე არის, რომ ეს მოძრაობა არის ბარიგების თუ ნარკოტიკების გამსაღებლების მოძრაობა, მაშინ როცა ეს აქცია ყველაზე ნაკლებად შეეხებოდა ნარკოპოლიტიკას, ცხადია ნარკოპოლიტიკა ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავარი პროტესტის გამომწვევი თავარი მიზეზი იყო მოქალაქეებთან პოლიციის სახელმწიფოს კომუნიკაციის ფორმა და შემდეგ ამ კომუნიკაციაზე არსებული პროტესტის იგნორირება. ეს იყო ძალიან სერიოზული პრობლემა, ამაზე ჩვენ ვერავითარი რეაგირება ვერ უნახეთ ბოლო წუთებამდე და რომ არა ის განცხადება და რომ არა ჩვენ მიერ გადადმული ნაბიჯი არ განვითარდებოდა მოვლენები კარგად, მე არ ვიცი, შეიძლება სისხლი არ დაღვრილიყო, უბრალოდ პოლიციას მოუწევდა მეტად დიდი ძალის გამოყენება და ეს არავის ინტერესში არ იდგა, მიუხედავად იმისა, რომ იმ ჯგუფების გამოსვლაში შეიძლება მათ შორის ხელისუფლების პასუხისგებლობაც იყოს. მე არ ვიცი ეს სუსია თუ კონკრეტული უწყება რომელი, მაგრამ ფაქტია, რომ ხელისუფლების ესეთი გულუბყვილო თუ განზრახ მდუმარება ხელისუფლების მხრიდან იგნორირ იქ შემთხვევაში, მათ შორის აქეთ სამოქალაქო საზოგადოების პროტესტების მიმართ, სამოქალაქო საზოგადოების ჯანსაღი კრიტიკის მიმართ და პირიქით თავდაცვით პოზაში, ისეთ თავდაცვით პოზაში ჩადგომა, როცა ხელისუფლება არათუ რეაგირებს ამ პროტესტზე, არამედ იძახის, რომ მაგალითად ესენი არიან რაღაც ბარიგების დაწერილი კანონ პროექტი, ჩვენ ხედავდით, ხო, ეს არ არის 1 და 2 დღის დაწყებული პროცესი. ამ პროცესს ძალიან დიდი ხნის წინარე ეტაპები აქვს, როცა ჯერ რაღაც რეფორმა დაიწყო მუშაობა, მე ამ რეფორმაზე როცა გაუჭირდა ჩიგი პოლიტიკურ გადაწყვეტილების მიღება და ლამის პოლიტიკურ გახლეჩვაზე მიდნენ, მე როკვე დაიწყეს აქეთ ამ ხარის კრიტიკა და უკვე რაღაც ბარიგების თემის წამოწევა, ხო, ეს ყველაფერი მიანიშნებდა იმაზე, რომ ისინი თუნდაც შიგნით შიდა პრობლემების დაფარვის მიზნით მზად იყვნენ ძალიან დიდი მძიმე დისკრედიტირება მოახდინა თავიანთი მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილისთვის და ხელი შეეწყოთ მოსახლეობის რადიკალიზებისთვის, რამაც აი ამ შედეგებამდე მიგვიყვანა და ეს ჩვენ ძალიან დიდი კონსენსუსის თუ დათმობის ფასად დაგვიჭდა იმისთვის, რომ არ მომხდარიყო შემდეგი გართულებები და მითუმეტეს ამ ადამიანების მიმართაც ჩვენ შეგვენარჩუნებიან შანსი, რომ ხვალზე გველაპარაკოთ მათაც და გავიაროთ ყველა ის საკითხი, რაც არსებობს გასავლელი, რაც არის. დიდი მადლობა. ჩვენ გრჩება კიდევ დრო რეკლამის შემდეგ რეზიუმეს სათქმელად, ყველას მინდა მოგცეთ ამის შესახებ.